მოგესალმებით, ოდესმე დაფიქრებულ ხართ, როგორ შეიძლება რომ ჩვეულებრივი უსულო საგნები ჭკვიან მოწყობილობებად ვაქციოთ, დღეს სწორედ ამ საინტერესო სამყაროში ვიმოგზაურებთ და ერთად ვნახავთ, როგორ შეგვიძლია Arduino-ს დახმარებით ფაქტობრივად გავაცოცხლოთ ნივთები. უბრალოდ წარმოიდგინეთ, რა მაგარი იქნებოდა თქვენი ოთახის ყვავილი თავად რომ გეუბნებოდეთ, მომხედე მწყურიაო, ან ღამის სანათი თავისით ინთებოდეს, როგორც კი ოთახში შუქი ჩაქრება. ეს რაღაც მაგიას გავს, არა? მაგრამ სინამდვილეში ეს სუფთა ტექნოლოგიაა. და ყველაზე მაგარი ისაა, რომ ამის საწყობას დღეს ჩვენ ერთად ვაპირებთ. მზად ხართ? მოდით დავიწყოთ. კარგი, სანამ უშუალოდ საქმეზე გადავალთ, ჯერ ჩვენი ასაწყობი ნაკრები უნდა გავიცნოთ. იცით, ჭკვიანი მოწყობილობის შექმნა რაღაცით ცოცხალი ორგანიზმის აწყობას გავს. დაფიქრდით, ნებისმიერ ცოცხალ არსებას რა სჭირდება? პირველ რიგში ტვინი, რომ იფიქროს და გადაწყვეტილებები მიეღოს. მერე გრძნობის ორგანოები, ხო, რომ სამყარო აღიქვას. და ბოლოს კუნთები, რომ ეს გადაწყვეტილებები მოქმედებაში მოიყვანოს. და ისიც, გაიცანით ჩვენი ოპერაციის ტვინი, ეს Arduino Uno-ა. მარტივად რომ თქვათ, ეს არის პატარა კომპიუტერი, მიკროკონტროლერი, რომელსაც ჩვენ ვასწავლით, ანუ ვაპროგრამებთ, თუ როგორ უნდა მოიქცეს. სწორედ ეს პატარა დაფა იქნება ჩვენი ყველა პროექტის გული და გონება, რომელიც იტყვის, ახლა ეს უნდა გაკეთდეს. კარგი, ტვინი გვაქვს, მაგრამ ტვინმა რომ იმუშაოს, ინფორმაცია ხომ მჭირდება, არა? სწორედ აქ შემოდიან სცენაზე სენსორები. ესენი არიან ჩვენი პროექტის გრძნობის ორგანოები, თვალები, ყურები, კანი. მაგალითად, ფოტორეზისტორი ეს არის ჩვენი თვალი, რომელიც სინათლეს ხედავს. ტენიანობის სენსორი კი, ვთქვათ, შეხების ორგანოა, რომელიც ნიადაგის სიმშრალეს გრძნობს. ანუ, ისინი აგროვებენ მონაცემებს გარემოდან და პირდაპირ ჩვენს ტვინს, Arduino-ს უგზავნიან. და რა დაგვრჩა? რა თქმა უნდა, კუნთები. ტვინმა ინფორმაცია მიიღო, დაამუშავა, გადაწყვეტილებაც მიიღო, მაგრამ ვიღაცამ ხომ უნდა შეასრულოს ეს ბრძანება, არა? სწორედ ამას აკეთებენ აქტივატორები. ეს შეიძლება იყოს LED ნატურა, რომელიც აინთება, ან პატარა ძრავა, რომელიც დატრიალდება. ისინი არიან ჩვენი ხელები და ფეხები, რომლებიც რეალურ ფიზიკურ სამყაროში მოქმედებენ. აბა, მზად ხართ პირველი პრაქტიკული ამოცანისთვის? დროა თეორიიდან საქმეზე გადავიდეთ. ჩვენ შევქმნით რაღაც ძალიან მარტივს, მაგრამ ამავე დროს წარმოუდგენლად სასარგებლოს. ჩვენ ავაწყობთ ჭკვიან ღამის სანათს. პრობლემა ალბათ ყველასთვის ნაცნობია. ღამით ნატურა ანთებული დარჩა და დილამდე ტყუილად წვავს ენერგიას, ხომ ასეა? ჩვენი გადაწყვეტათი იქნება ავტომატური სისტემა, რომელიც თავად მიხვდება, როდის არის ბნელა და ნატურას ჩართავს, მხოლოდ მაშინ, როცა ეს მართლა საჭიროა. ამისთვის სულ რაღაც ორი ძირითადი კომპონენტი გვჭირდება. ჩვენი თვალი, ფოტორეზისტორი და კუნთი, LED ნატურა. კარგი, სანამ კოდს შევეხებით, მოდით ჯერ უძრალო ადამიანურ ენაზე ჩამოვაყალიბოთ ლოგიკა. ყველაფერი მართლა ძალიან მარტივია. ჩვენ Arduino-ს, ჩვენს ტვინს ვეუბნებით ასეთ რამეს. მისმინე. შენი საქმეა დააკვირდე ფოტორეზისტორს. თუ ის გეტყვის, რომ გარშემო დაბნელდა, მაშინ შენ გენაცვალე მიეცი ბრძანება LED ნატურას რომ აინთოს. სულ ესაა. და თუ სინათლეა, მაშინ არაფერს აკეთებ. ნატურა გამორთულია. მარტივი არა? ეს არის კლასიკური თუ მაშინ პრინციპი, რომელიც პროგრამირების საფუძველია. ახლა კი ვნახოთ, როგორ ითარგმნება ეს ჩვენი მარტივი ლოგიკა კოდის ენაზე. შეხედეთ. If ეს არის ჩვენი თუ. ფრჩხილებში კი ვწერთ პირობას, მონაცემი მეტია 200-ზე. ანუ, თუ სენსორიდან მოსული მონაცემი მეტია 200-ზე. ეს 200 პირობითი რიცხვია, ჩვენი სიბნელის ზღვარი. თუ ეს პირობა სრულდება, მაშინ სრულდება ბრძანება ფიგურულ ფრჩხილებში, digital write 12.1, რაც ნიშნავს ჩართე ის, რაც მე-12 პინზეა მიერთებული, ანუ ჩვენი ნატურა. და რაც მთავარია, ამ 200-ის შეცვლით შეგვიძლია დავარეგულიროთ ჩვენი სანათი უფრო მგრძნობიარე იყოს თუ ნაკლებად. და ვუალა, შედეგიც. როცა კომპონენტებს, ლოგიკას და კოდს ერთად მოუყრითავს, მივიღებთ ასეთ მოქმედ წრეც. სწორედ ამ სხემის მიხედვით ვაერთებთ ყველაფარს სადენებით და ჩვენი ტვინი, თვალი და კუნთი ერთიან მოაზროვნე ორგანიზმად იქცევა. გილოცავთ, თქვენი პირველი ჭკვიანი მოწყობილობა მზადაა. კარგი, პირველი გამოწვევა წარმატებით დავძლიეთ. მოდით, ახლა ცოტათი გავართულოთ ამოცანა და კიდევ უფრო სასარგებლო რამ გავაკეთოთ. ამჯერად ჩვენს მწვანე მეგობრებზე, მცენარეებზე ვიზრუნებთ და ავაწყობთ სისტემას, რომელიც მათ გადაარჩენს ჩვენი გულმავიწყობისგან. ხელი აიწიოს იმან, ვისაც მცენარის მორწყვა არ დავიწყებია. არავინ, ხო? ხო და ჩვენი ახალი ამოცანა შევქმნათ სისტემა, რომელიც ამ საქმეს ჩვენ მაგივრად შეასრულებს. ლოგიკა იგივე რჩება, უბრალოდ კომპონენტებს ვცვლით. ჩვენს თვალს, ანუ სინათლის სენსორს, ვცვლით შეხების სენსორით, რომელიც ნიადაგის ტენიანობას გაზომავს. ნატურის, ანუ კუნთის მაგივრად კი გვექნება წყლის პატარა ტუმბო, ანუ პატარა ძრავი. და როგორ მუშაობს ეს ყველაფერი?
წარმოიდგინეთ ესეთი უწყვეტი ციკლი. მოდით მივყვეთ. ნაბიჯი პირველი. სენსორი მუდმივად ისინჯავს ნიადაგს. როგორც კი იგრძნობს, რომ მიწა მშრალია, ეგრევე სიგნალს უგზავნის Arduino-ს. ნაბიჯი მეორე. Arduino ჩვენი დვინი იღებს ამ სიგნალს და რთავს ტუმბოს. ნაბიჯი მესამე. წყალი მიედინება, ნიადაგი სველდება და როგორც კი სენსორი იგრძნობს, რომ ტენიანობა საკმარისია, ისევ აძლევს სიგნალს Arduino-ს, რომელიც ამჯერად ტუმბოს აჩერებს და ასე უსასრულოდ. აი ასე გამოიყურება ჩვენი მცენარეების პირადი მცველი. ამ სქემაზე ნათლად ჩანს, როგორ უკავშირდება ტენიანობის სენსორი და პატარა ძრავი ჩვენს Arduino-ს. ყველაფერი თავის ადგილზეა და სისტემა მზადაა ჩვენს მწვანე მეგობრებს მოემსახუროს. სანამ დავასრულებთ, ერთი პატარა, მაგრამ ძალიან მაგარი ინსტრუმენტი მინდა გაჩვენოთ. ეს არის map ფუნქცია. წარმოიდგინეთ, რომ სენსორი ლაპარაკობს რაღაც უცნაურ ენაზე და გეუბნებათ რიცხვებს 0-დან 1023-მდე. ჩვენთვის ეს არაფრის მთქმელია, ხო? ჩვენ გვინდა რომ გავიგოთ პროცენტებში 0-დან 100-მდე, რამდენად სველია ნიადაგი. აი სწორედ map ფუნქცია ჩვენი პირადი მთარგმნელი. ის იღებს სენსორის ამ გაუგება რიცხვებს და ჩვენთვის გასაგებ 100%-იან შკალაზე გადმოყავს. ძალიან მოსახერხებელია. კარგი, ჩვენ ავაწყვეთ 2 ერთი შეხედვით სრულიად განსხვავებული პროექტი. ღამის სანათი და მცენარის სარწყავი. მაგრამ თუ კარგად დააკვირდებით, აღმოაჩენთ, რომ ორივე მათგანი აგებულია ერთ უნივერსალურ და ფუნდამენტურ პრინციპზე. შეიძლება ითქვას, ეს არის მთელი ავტომატიზაციის საიდუმლო ფორმულა. ყველაფერი იწყება შეგრძნებით. პირველი ნაბიჯი ყოველთვის ეს არის. სისტემამ უნდა აღიქვას სამყარო. ჩვენ შემთხვევაში სენსორის დახმარებით, რა თქმა უნდა, ის აგროვებს მონაცემებს სინათლეზე, ტენიანობაზე, ტემპერატურაზე, ნებისმიერ რამეზე. შემდეგ მოდის ფიქრი. შეგრძნებით მიღებული ინფორმაცია იგზავნება ტვინში ჩვენს Arduino-სთან. და სწორედ აქ ჩვენ მიერ დაწერილი ლოგიკის საფუძველზე ხდება გადაწყვეტილების მიღება. ო, ბნელა, შუქი უნდა ავანთო. მიწა მშრალია, მორწყვის დროა. და ბოლოს მოქმედება. ტვინი უგზავნის ბრძანებას კუნთხებს, ანუ აქტივატორებს და ისინი მოქმედებენ რეალურ სამყაროში. ანთებენ ნატურას, რთავენ ძრავს, შეიგრძნე, იფიქრე, იმოქმედე. დაიმახსოვრეთ ეს სამი სიტყვა. ეს არის ციკლი, რომელიც აბსოლუტურად ყველა ჭკვიანი სისტემის გულში ძევს. ასე რომ დღეს თქვენ უბრალოდ 2 პროექტი კი არა აწყვეთ. თქვენ გაიგეთ ავტომატიზაციის მთავარი საიდუმლო. შეხედეთ ამ კომპონენტებს. თქვენ უკვე იცნობთ თითოეულ მათგანს. თქვენ უკვე გაქვთ ყველაფერი, რაც გჭირდებათ, სრული არსენალი საკუთარი იდეების განსახორციელებლად. და ახლა მთავარი კითხვა თქვენ გეხებათ, როდესაც ხელში გიჭირავთ ტვინი, გრძნობის ორგანოები და კუნთები, როდესაც იცით მთავარი ფორმულა, რომელ პრობლემას გადაჭრიდით პირველ რიგში, რა იდეას შეასხამდით ფრთებს, ახლა უკვე თქვენი ჯერია შექმნათ რაღაც ახალი.